ვიზა ლიბერალიზაცია არის არა მარტო გზა ევროპისკენ, არამედ არის ის ნაბიჯი, რომლის მერე უკან დახევა არ არსებობს. ანუ როდესაც გაიხსნება ევროპა ჩვენთვის, უნებრივია დაახლოების პროცესი დაჩქარდება. კარგია, რომ ეს პროცესი მიმდინარეობს, ძალიან კარგად მოქმედებს პარლამენტი ამ თვალსაზრისით. გუშინ ჩვენს კომიტეტზე, ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტზე გავიდა, იყო მოწონებული, არის ერთხმად და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ამ კვირაში ამ რეზოლუციას საქართველოს პარლამენტში.